თავისუფალი ზონის წევრებს სასამართლომ წინასწარი პატიმრობა შეუფარდა. ნიკოლოზ ნარსაიას, მირიან დეისაძეს და კახა გაბუნიას ბრალი საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 239 მუხლით წარედგინათ, რაც ხული გნობას გულისხმობს და 4-დან 7 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. თავისუფალი ზონის წევრები პარლამენტთან მომხდარი ინციდენტის გამო დააკავეს რა დროსაც მათ დეპუტატ დავით ლორთქიფანიძეს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. განაჩენს აპროტესტებენ თავისუფალი ზონის და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები. სამართლოს არანაირი გადაწყვეტილება არ მიუღია, ეს გადაწყვეტილება მიიღო ბიძინა ივანიშვილმა, იმიტომ რომ სამართლებრივად ამაზე ვერ ვისაუბრებ, არანაირი მტკიცებულება, არანაირი საფუძველი აკვეთი ღონისძიების შეფარდების მით უმეტეს პატიმრობის არ ქონდა, ამას დაადასტურებს ნებისმიერი იურისტი, საშუალო დონის იურისტი, ვინც საქართველოში არსებობს. ერთადერთი რაც იყო საქმეში, ეს იყო ლორთქიფანიძის ოცნების პარლამენტარის ჩვენება. დღევანდელი ფაქტი არის ქართული მართლმსაჯულების სირცხვილი. მოსამართლე ნათია ბარბაკაძე ფიქრობ, რომ არის სირცხვილი მოსამართლის მანტიის დარებისთვის, მან დააკმაყოფილა პროკურატურის მოთხოვნა, ორთვიანი წინასწარი პატიმრობა შეუფარდა სამივე დაკავებულს და ფიქრობ, ამ შემთხვევაში სასამართლოც, ისევე როგორც პროკურატურაც და პოლიციაც არის მხოლოდ ინსტრუმენტი მანიაკ ივანიშვილის ზრახვების და მისი მისრაფებების ხელში. ჩვენ რა თქმა უნდა ვაგრძელებთ ბრძოლას, ჩვენ რა თქმა უნდა ვაგრძელებთ მოძრაობას.